არაკონკურენტული გარემო და ბიზნესი, რომელსაც სახელმწიფო არაკონტროლებს, ეს ბიზნესია, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია ყოველგვარი ლიცენზიის გარეშე საქმიანობის წარმოწება, რა ძირითადი გამოწვევების წინაშე დგანან დღეს ავტოიმპორტიორები. ამის გარკვევას ანუკა ჯოხაძე შეეცადა, რომელმაც ბაზარზე ამ მიმართულებით ერთ-ერთი მსხვილი კომპანიის კავკოს ავტოიმპორტის აღმასრულებელ დირექტორს ესაუბრა კერძო სექტორის შეფასება საქმის კურსში. Ამ მიმართულებით ეს ძალიან, ასე ვთქვათ, ერთი შეხედვით მარტივი ბიზნესია. 21 საუკუნეში შეიძლება, რომ ასე ვთქვათ, აუთსორსზე მესამე პირ კომპანიებს ერთი ადამიანი დაუკავშირდეს და თქვას, რომ ის გახლავთ ავტოიმპორტიორი. ასეც ხდება საკმაოდ ხშირად, ძალიან ბევრი ავტოიმპორტიორი კომპანია ჩნდება და ქრება თვიდან თვემდე საავტომობილო ბაზარზე. ავტომობილის შეძენიდან და თანხის გადახდიდან მის ფიზიკურ მიღებამდე ხანდახან 3 თვეც გადის ხოლმე და ამ 3 თვის განმავლობაში, ну, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ პირამიდას აშენებენ ეს ბრჭყალებში ავტოიმპორტიორები და ამ პირამიდას შემდეგ ეს პირველი ავტომობილი რომ და ჩამოსულიყო, მაგ დროს გარბიან და ვეღარც ვეღარავინ პოულობს და ასე ვთქვათ, ეს ხალხი რჩება უავტომობილოთ და უთანხოთ. ჩვენ კომპანიას ახლა რო გითხრათ, რომ ძალიან დიდ ზიანს აყენებს, ეს ასე არ არის. მაგრამ ნუ ზიანს მაინც აღვენებს, იმიტომ რომ მე თუ ყიდი ვთქვათ X ფასად, ჩემ მომსახურებებს ის ყიდის X-ის ნახევარ ფასად. ამ ბიზნესის ასე ვთქვათ ლიცენზირება არ ხდება. აი მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ელემენტარული ავტო დილერი რომ გახდე, საჭირო არის რომ სახელმწიფოსთან დადო ბონდი, რომელთაც იქნება უზრუნველყოფილი აი ეს შენი მოქმედება, რომ ვთქვათ იქ ჩვეულებრივი ავტომობილის ყიდვა გაყიდვისას ვიღაცას არ დააზიანებ და ერთ-ერთი იდეა ეს არის რომ ვთქვათ რაღაცა letter of credit, ან გარანტია მაინც ჰქონდეთ ესეთი ბიზნესით მომუშავე კომპანიებს რაღაც დონის, მაგრამ დღესდღეობით არაფრით არ რეგულირდება. ნებისმიერ შეუძლია გავიდეს და თქვას, რომ აი მე ვარ ავტოიმპორტიორი. ასევე ახლოს წარსულში მოხდა, მორიგი შეზღუდა იაპონური ავტომობილების იმპორტთან დაკავშირებით. ეს ერთის მხრივ უახლოეს მომავალში და მოკლევადიან პერიოდში აისახება, რა თქმა უნდა, მომხმარებელზე, იმიტომ რომ იაპონიიდან იმპორტირებული ავტომობილი შედარებით იაფიჭდება ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატებიდან იმპორტირებული ავტომობილი. რაც შეეხება დაბრკოლებებს, რაც შეიძლება სამომავლოდ ამ ბიზნესს შეექმნას, მოგეხსენებათ რეგიონის ზედა რეგიონის საკანონმდებლო სულებებზე ფრია დამოკიდებული არის საქართველოს ეკონომიკაც და მათ შორის ავტომობილების იმპორტის ბაზარი. საქართველო არის ასე ვთქვათ ჰაბი, იმიტომ რომ რეგიონში მხოლოდ ჩვენ გაგვაჩნია პორტზე წვმომა და საზღვაო ლოჯისტიკასთან წვმომა. ამ ბოლო დროს სომხეთში ექსპორტი და რეექსპორტი და ტრანზიტი ძალიან გააქტიურებული. წლის ბოლოს იგეგმება, რომ სომხეთი უნდა შევიდეს მთლიანად ამ საბაჟო კავშირში და შესაბამისად განბაჟება ეღირება იგივე სომხეთში ავტომობილის, რაც კი ვთქვათ რუსეთში. ეს ასე თუ მოხდა, რა თქმა უნდა, სომხეთის შესყიდვები რადიკალურად შემცირდება, ну რაც რა თქმა უნდა აისახება ქართულ ბაზარზე, ექსპორტის ბაზარზე და ასე შემდეგ.